ჩემმა გოგო მიღალად. გოგონა, რომელსაც ხედავთ, დიდი ხნის შემდგომ დაბრუნდა ისევ ჩემთან და როგორც მან აღიარა, გაიკეთა პროცედურა სხვაგან, თუმცა საბოლოოდ ისევ ჩემთან დაბრუნდა. ამიტომაც ჰქონდა ძველი დაგრძელება, რომელიც მოვხსენი და პარალელურად დავიწყეთ წარბის ლამინირება. მართალია წარბი ჰქონდა შეჭრილი, თუმცა ვფიქრობ, რომ ლამაზი გამოვიდა. წაუსვი პირველი ეტაპი და შემდეგ პარალელურ რეჟიმში დავიწყე მოხსნა, რადგან დრო დამეზოგა. მოხსნის შემდგომ დავიწყეთ ღეროვანი დაგრძელების გაკეთება. ამჯერად ღეროვანი დაგრძელების დიზაინის შევცვალეთ და წინ გაცილებით უფრო ნაკლები სიგრძეები გავაკეთე. იქიდან გამომდინარე, რომ მეტად მიმეცა ბოლოში გამოკვეთილი დახრა. ამ შემთხვევაში გავაკეთეთ ჩვენ L დახრა. ისე პარალელურად, რა თქმა უნდა, ლამინირების ეტაპებს ვაკეთებდი, რომ დრო დაგვეზოგა და ამავდროულად დავიწყე ღეროვანი დაგრძელების გაკეთებაც. ასევე, რადგანაც არ გვჭირდებოდა შეღებვა, არ გვსურდა და არც კორექცია, შესაბამისად გავაკეთე მხოლოდ ლამინირება წარბზე. წამწამზე კი ხედავთ მსგავსი ზომები მაქვს გამოყენებული 6-დან 13-ის ჩათვლით და დაგრძელებასაც შეეხება ამჯერად გავაკეთეთ უფრო ბუნებრივი 2D დაგრძელება, რადგან გოგონას ისედაც ხშირი წამწამები აქვს. ეს კი არის ჩვენი before და after. ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. წინ გაცილებით მოკლე სიგრძეები გავაკეთე ამჯერზე და დამეთანხმებით, რომ ძალიან მოუხდა და გოგო ხომ თავისთავად ულამაზესია და ასევე დღეს ვყავდა მოსწავლეები და ასეთი ლამაზი ბუნებრივი დაგრძელება შევასრულეთ.